მოვალზებებს ასაუბროთ, განსაკუთრებით მათთვის, ვინც აგრობიზნესში არის ჩართული და ემზადება სამუშაოების დასაწყებად. ამბავ კი ისახავთ, რომ Liberty აგრძელებს მომხმარებელზე ორიენტირებული პირობების შეთავაზებას ბიზნეს და აგროპროდუქტებზე. ახალი საგაზაფხულო შეთავაზება სხვადასხვა საბანკო პროდუქტებზე ხელმისაწვდომობას ითვალისწინებს და ნებისმიერ მომხმარებელს საკუთარი ბიზნესის გაზრდის შესაძლებლობას აძლევს. კამპანიის ფარგლებში გაზარდა შენი ბიზნესი Liberty-ს ბიზნეს და აგრომომხმარებლებს აქციის ფარგლებში აღებული სესხის თანხაზე 2%-ამდე ქეშბეკით სარგებლობა შეეძლებათ. თემის დეტალებზე სასაუბროთ საქმიან ეთერს ირაკლი აბაშიძე Liberty-ს მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულების დირექტორის მოადგილე შემოვერთდა და მასთან ერთად ვაგრძელებთ საგაზაფხულო შეთავაზებაზე საუბარს. დილამშვიდობის. მოგესალმებით, ნინო გიორგი, მადლობა კიდევ ერთხელ ეთერში მოწვევისთვის. დილამშვიდობის, მადლობა და წარმატებულ სეზონს გისურვებთ, რომელსაც მუდმივად უკავშირდება თქვენი და Liberty-ს წარმომადგენლების სტუმრობა. ამ ჯერზე საგაზაფხულო სეზონის წინ, როგორც ნინი დაანონსა, რა არის ის სიახლეები, რომელსაც თქვენ უკვე ღია თვითყვი გავიმეორებ, უფრო სწორად ორი კვირის წინ თქვი, საკმაოდ მოზდილ მომხმარებლებს თავაზობთ სხვადასხვა ბიზნესესხების და აგროსესხის მიმართულებით. Მადლობა გიორგი კითხვისთვის. რა შეეხება მოკეთ შარშანას თუ გახსოვთ, რაც ამ პერიოდში ვიყავით თქვენს ეთერში და გაზაფხული ყოველთვის აქტიურია ხოლმე ბიზნესისთვის და გვინდა ხოლმე საგაზაფხულოდ, ესე ვთქვათ, ჩვენს მომხმარებლებს შევთავაზოთ რაღაცა კარგი პირობები და მათზე მორგებული პირობები. აქედან გამომდინარე, პირველი მარტიდან Liberty Bank-მა გაზარდა შენი ბიზნესის აქციის ფარგლებში დავიწყეთ, ესე ვთქვათ, მომხმარებლებზე მორგებული აქცია, ეს არის 2%-იანი ქეშბექი და აი ორი სიტყვით ავხსნით თუ რას გულისხმობთ ამ ყველაფერში, ხო? ანუ ის მომხმარებლები, რომელიც 1 მარტიდან 30 აპრილის ჩათვლით ისარგებლებენ ბიზნესესხით და აქ ხაზს გაუსვამს, საუბარია მხოლოდ შემოსავლები, ვისაც აქვს ბიზნესიდან, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს თუ რა მიზნობრიობით ჭირდებათ მათ, ხო? ანუ ეს არის ბიზნეს მიზნობრიობით, სამომხმარებლო მიზნობრიობით, რაც პირადი მიზნობრიობით და ასე შემდგომ. ანუ ეს მომხმარებლები მიიღებენ და დაიბრუნებენ აღებული სესხის 2%-ს უკან, ანუ ქეშბექი ჩაირიცხება და დაუბრუნდებათ ანგარიშზე. Ირაკლი, თუ მინდა რომ Liberty-ს ამ შეთავაზებით ვისარგებლო, ვარ ჩემ ბიზნესში ჩართული და არ ვარ ამ შემთხვევაში Liberty-ს მომხმარებელი. თუ შემიძლია რომ სხვა ბანკიდან გადმოტანილი მაგალითად სესხით ვისარგებლო და ის 2%-იანი ქეშბექი მეც დავიპოვო. ნინო, ძალიან კარგი კითხვა და ამ საკითხს დავყოფთი რამოდენ ნაწილად, ხო? თუ ვის შეუძლია ისარგებლოს, ხო? პირველი შეუძლია ისარგებლოს Liberty Bank-ის მომხმარებლებმა, იმიტომ რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვანიარი ჩვენი არსებული მომხმარებლები, ხო? ამიტომ პირველი არის ვინ ჩვენთან სარგებლობს სესხით, მათაც შეუძლიათ ისარგებლონ აღნიშნული ქეშბექით, თუ აიღებენ ჩვენთან განმეორებით სესხს, ხო? მეორე არის ის მომხმარებლები, რომელთ სარგებლობენ სხვა ფინანსურ ინსტიტუტებში ბიზნეს სესხით და შესაბამისად გადმოვლენ და გადმოიტანენ ჩვენთან ბიზნეს სესხს. და მესამე, ხო, ის მომხმარებლები, რომელიც ამ ეტაპზე საერთოდ არ სარგებლობენ სესხით, მაგრამ ეხლა სურვილი რაღაცა აიღონ, როგორც ბიზნეს მიზნობრიობით, ასევე სამომხმარებლო მიზნობრიობით სესხი, ისარგებლონ უკვე და ჩაერთვებიან აღნიშნულ აქციაში და მიიღებენ 2%-ს ქეშბექის სახით. რა თანხებზეა საუბარი და რა მოცულობების ათვისება შეიძლება ანოტაციაში? როცა ამ გადაცემისთვის მე და ნინი მომზადებოდით, იყო საუბარი მათ შორის არაუზრუნველყოფილ სესხებზეც, რაც მგონია რომ მნიშვნელოვანი გზავნილი არის თქვენი მხრიდან. Თვითონ ზედაზღვარს, გიორგი, რაც შეეხება, ეს არის 50,000 ლარამდე სესხებზე, როგორც თავიდან საუბარში აღნიშნე, ეს არის იმ მომხმარებლებზე, ვისაც შემოსავალი აქვს ბიზნესიდან, მაგრამ ბიზნესად გავყოფდი ორნაწილად, ვისაც ბიზნესიდან ან აგროდან აქვს შემოსავალი, ანუ ორივე ტიპის შემოსავლის მქონე ადამიანს შეუძლია რომ ისარგებლონ აღნიშნული აქციით. რაც შეეხება თვითონ აქ არის ასევე საინტერესო მიზნობრიობაზე, როგორც ვთქვით, ხო? ჩვენ ანუ მიზნობრიობა, ეს არის ნებისმიერი მიზნობრიობით შეუძლია ისარგებლოს მომხმარებლებმა და ასევე რაც აღნიშნეთ, ხო, ეს არის ყველანაირი გირაოს გარეშე, ანუ 50,000 ლარამდე გირაოს გარეშე, ანუ არ არის საჭირო არც უზრუნველყოფა, არც თავდებობა და ასე შემდგომ. ეს რატო არის მნიშვნელოვანი, ამაზე ხას რატო უსმოთ, ხო? საგაზაფხულო მზადებებისთვის, ესე ვთქვათ, ხო, რომ განავითარონ ჩვენ მოყარებლო ბიზნესი, ძალიან მნიშვნელოვანია სისწრაფე, რომ რაც შეიძლება სწრაფად, მალე და მარტივად გქონდეთ ფულად რესურსებზე ხელმისაწვდომობა, ხო? ამიტომ აი სწორედ აი ამ პროცესის და პროცედურებიდან გამომდინარე ჩვენი მომხმარებლები
მომხმარებელი ფაქტობრივად რამოდენიმე საათში უკვე განაცხადის შევსებიდან შეუძლია ისარგებლოს და მიიღოს უკვე აღნიშნული თანხა. Ასევე კიდევ ერთხელ ხაზგაუსვა უკვე ისარგებლოს 2%-იანი ქეშბექით. Და ესეც საკმაოდ საინტერესოა, ხო, ეს ქეშბექის დაბრუნება, რომელიც ხდება სესხის გაცემიდან ერთ თვეში და ერიცხება ისევ ანგარიშზე, შეუძლია ნებისმიერი მიზნობრიობის დახარჯოს უკვე ეს თანხაც, ხო? Შეუძლია რაღაც სესხზე მიმართოს, შეუძლია გამოიტანოს და სამხარებლო მიზნობრიობის დახარჯოს, შეუძლია რაღაცა საოპერაციო ხარჯები დაფაროს, ანუ ბიზნეს საოპერაციო ხარჯები დაფაროს და ასე შემდეგ. Ან ნებისმიერი მიზნობრიობით უკვე ამ დაბრუნებული ქეშბექის გამოყენება შეუძლია. Ჩემგან ბოლო კითხვა არის, მე რეალ თუ სრულად ექნება ცხადიანი იმის დაამატებს. Არის თუ არა ამ სესხებისთვის თამდევი საშეღავათო პერიოდები და ყველაფერი რაც ადრეც იყო თქვათ გასულ პერიოდში. Რა თქმა უნდა არის და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ საუბრობთ აგრო სესხებზე. Კარგად მოგიხსენებათ, რომ აგრო სესხებს ახასიათებს სეზონურობა, ხო? Ანუ რაღაცა პერიოდის მერე მომხმარებლებმა უნდა დაიწყონ გადახდა. Და სწორედ ეს გრაფიკები მორგებული არის მომხმარებლების შემოსავლებზე. Და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ხაზგაუსვა, ხო? Პირობითად, როდესაც მომხმარებელს უწევს სესხის გადახდა, გრაფიკს ვთილობთ მოურგოთ, ესე ვთქვათ, სწორედ იმ პერიოდზე, როდესაც მომხმარებელი აიღებს მოსავალს, დააბინავებს, დაელოდება გარკვეულ ფას იმ კუთხით, რომ რაც შეიძლება ცოტათი ბაზარზე ფასი გაიზარდოს და მერე დაიწყოს უკვე გადახდა. ეს სწორედ აღნიშნულ ბიზნეს მოდელზე ვცდილობთ მოურგოთ, ესე ვთქვათ, მომხმარებლებს ის გრაფიკი, რომელსაც ჩვენ უკვე შევთავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს. Გადახდის გრაფიკზე მქონდა მეც ბოლო კითხვა. Მე მგონი ამ მომწურავები ვიყავით ჩვენი მაყურებლებისთვის, იმ ბიზნესებისთვის, ვისაც სურს, რომ ლიბერტის ამ შეთავაზებით ისარგებლოს. Უკვე მიმდინარე არის და 30 აპრილამდე გრძელდება. 30 აპრილამდე გრძელდება და ამიტომ ჩვენს მომხმარებლებს მოუწოდებ, რომ იაქტიურონ. Აი ეს განვლილი პირველი მარტიდან დაახლოებით 11 მარტამდე საკმაოდ დიდი აქტიურობა იყო და ამიტომ რაც ამ მორთვეში მოუწოდებთ ჩვენს მომხმარებლებს, რომ იაქტიურონ, მოგვაკითხონ ნებისმიერ ფილიალში ლიბერტი ბანკის, შეავსონ განაცხადები და უკვე ჩაერთონ აღნიშნულ აქციაში. Მადლობა ირაკლი. Საინტერესო საუბრისთვის ირაკლი აბაშიძე ლიბერტის მცირემ და საშუალო ბიზნესის მიმართულების დირექტორის მოადგილე იყო ჩვენთან ერთად.